გაჩნდა, რომ კიბის კიბეზე იცი რატო ზის? სახურავზე ხო ცხოვრობდა, მოიფიქრა, რომ კიბეზე უნდა იცხოვრა. ვინ არის ეგ ბიჭი? რა ქვია? კარლსონი. კარლსონი და სად ცხოვრობს რაო რას წერენ? აბა წამიკითხე. რა იყო? მოიფიქრა, რომ კიბეზე ცხოვრობდა. სახურავზე ცხოვრობ. აა, სახურავზე ვიცხოვრობ, ბიჭო. კაი, იცხოვრე. მე დაგადებებ თავს. ისე რატომ უთხრა, ეს ბოროტი იყო და ამან უთხრა, კაი, დაგადებებ თავს. აა, და რა სჭამდა სახურავზე რო იყო? არაფერი. და მე, კაი, კაი, აი ამას ვკითხულობ. კაი, კაი, ნუ გესმია, მე მოვიფიქრებ ყველაზე მაგარ იმას. კაი, მოიფიქრე, მე დაგელოდები, იცი რა ფრხელა ბიჭი გავხდი უკვე. ამ ბიჭმა უთხრა? რა საინტერესო, აუ, აქ რა წერია? მე ფაქტიურად დაწყდა პანდორას. აუ, ზუსტად ჩემ პანდა გაფუჭდება. გინდა ჩამოგივარდეს თავზე? აბა, მე ჩამოვიდე. ჩამოვიდა უკვე, მაგრამ ისიც ტიროდა, ტიროდა, ტიროდა. აი, მერე რაო? და მერე ეხლა სვებოდა. აუ, ნუ სვები ახლა. კაი, კაი, არ ქნა რა. კაი, არ ვისა. კარლსონმა უთხრა ეგ? კი. ცელქი იყო კარლსონი ხო, როგორც ვხვდები? არა, მაგრამ კაი, არ ვიღამო. ხო, კაი, აი ამას ვკითხულობ. რა ხმას გამოსცემდა რო დაფრინავდა? ეგეთ ხმას და რითი დაფრინავდა, ვერ გავიგე აქ. აი ამას დავაწერ ღილაკ. შენც გინდა კარლსონი გყავდეს? კი. ხო მყავს. ნამდვილი კარლსონი გინდა რომ გყავდეს? სად უნდა იცხოვროს მერე? ჩემ სად? კარავში. შენ კარავში? და მერე ის გუფთა როგორია? გუფთა, გუფთა სჭამს? ძალიან უყვარს მე მგონი, ხო? რა კარგი კითხვა იცი, სად ისწავლე ასე კარგი კითხვა? მერე მაშ კურსის ვარ. აი რა მერე არ. გოგო, სად ისწავლე ასე კარგად კითხვა? გიკითხე. ეხლა მე წაგიკითხა? ეცა მე აქედან.